ეს ყველაფერი კარგია, არქეოლოგიის კარგია, კულტურული ძეგლი ძალიან კარგია, მაგრამ ძალიან ვთქვით, რომ ჩვენ გავაკეთოთ არქივანი ორ ციკეთეს შორის, ხო? აქეთ არის სამეცნიერო ოჯახის შენახვა, მათი ოჯახი, მათი კეთილდღეობა, აქეთ არის სტერილური არქეოლოგიური ობიექტი. მე მიმართავ საზოგადოებას, რომელი გვირჩევნია, რომ სამეცნიერო ოჯახი და მთლიანად ბოლნის მუნიციპალიტეტი, რომელიც არის მიმური მთლიანად ამ კომპანიაზე. ეს გადავარჩინოთ თუ მეორე გადავარჩინოთ თუ რაღაც შევინახოთ, არაფერში არ გამოგვადგეს ეს არქეოლოგიური ობიექტი. საქმე ეხება ძველ ნახევრად დანგრეულ ეკლესიას. ვინ მოგახსენებთ მაწვილო დანგრეულიაო? თითქმის დანგრეულია. თითქმისო. ხედავთ, თითქმისო. შენობა თითქმის ინგრევა. გაჩნდა ანტისანიტარია. საჯირკოლში ჩაიბუდეს ქვეწარმავლებმა. დიახ. დოქსებულო. შენ დედა ხარ? ხავს?